ყველა შემთხვევაში უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან სინანული საიდუმლოება და აღსარების საიდუმლოება. აღსარების საიდუმლოება არის რამდგომარეობა, არის საჩუქარი უფლისა, რომ ადამიანის ცოდვები, რომელიც მასში ცოცხლობს, ჩადენილი მოქმედებების შედეგად გაიწმინდოს საღვთომადლით. ანუ ადამიანი როცა ცოდავს, მას საღვთომადლი რაღაცა სახით შორდება, რომელიც ადამიანმა შეიძლება ვერ შეამჩნიოს. იმიტომ რომ ჩვენ თუ ბიბლიას გადავხედავთ, ზუსტად ასე ხდება. ადამიანმა როცა შეცოდა, ვერ შეამჩნია რა მოვიდა. მხოლოდ და მხოლოდ გაიგო ცოდვილი, რომ იყო უფალი, რომ დადგა მის წინ. აი ეს რო ჩვენ გავაანალიზოთ და კარგად გავიგოთ, რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ. აი მაგალითად ადამიანს გონია თავი ძალიან მცოდნე. როგორც კი მცოდნეს წინაშე დადგება, იქ აღმოაჩენს, რომ არაფერი არ ცის. ადამიანს თავი გონია ძალიან კარგი მუსიკოსი. მაგრამ როგორც უფრო ძლიერ დამკვირვებელთან დადგება, იქ მიხვდება, რომ მან დიდათაც თურმე არაფერი არ ცის. და როცა ადამიანს გონი ეგონა ესა, როცა ადამიანი დაეცა, თავისთავად ადამიანი მაინც უყურებს, რომ ჩემი ყველაფერი წმინდა, მე მაინც მართალი ვარ. და სანამ უფლის წინაშე არ დადგება ადამიანი, ყველა ცოდვას ვერ ამჩნევს. და ამიტომ სინანულიც აქედან გავნერ შეიძლება კი არ კონდეს ღრმა. იმიტომ რომ ვერ ამჩნევს ყველაფერს. ამიტომ საფუძვლში ვხედავთ, რომ სანამ უფალი არ გამოჩნდა, მანამდე ადამიანმა ვერ მიხვდა მის მასში რა მდგომარეობა. მე აღმოაჩინა, რომ თურმე შინია, თურმე შიშარა ყოფილა, კი არ გაუხარდა უფლის მოსვლა, არამედ გაიქცა და დაიმალა. და უფალი მასში უკვე შიშს ბადებდა და რაღაცა უკუგდებას პირიქით ვიდრე სიყვარულს და მასთან შეერთებას. იგივე მდგომარეობას ვკითხულობთ, როდესაც ღმერთი გადმოვიდა სინაის მთაზე. რომ ადამიანებს იმდენად უცხოებათ ღვთის სიტყვა, ეუბნებიან მოსეს. ღვთის ხმა ჩვენთვის საშინელია. დაილაპარაკე შენ ღმერთს და გითხარი რა გითხრა. აღარ გვინდა ღვთის ხმის გაგონება. რომ ადამიანმა აღმოაჩინა ღმერთთან შეხვედრის დროს, რომ ღვთის ბუნებიდან ღვთის ხატება უკვე ძალიან დაშორებულია. და მისთვის საზარელია ეს ყველაფერი. იგივე სამოს პავლე მოციქული მეორდ მოსვლის შემთხვევაში. მეორდ მოსვლის წინ პირდაპირ წერს, ყველაფერი გააკეთეთ, რომ უფალი როცა მოვა, ძეკაცის წინაშე შეძლო დადგომა. რომ ადამიანი თუ შეძლებს უფლის წინაშე დადგომას, ნიშნავს ის წმინდა. თუ არ დაიმალება ხო და თუ არ გაიქცევა, თუ არ იტყვის, რომ არ მინდა ეს, რასაც მე ჩემ წინაშე უყურებ. და სხვა ადგილზე წერია, რომ ზოგი ცოდვილები იტყვიან, რომ თებო დაგმალეთ, სად დავიმალოთ, რომ უფლის სხვას და უფლის აი ამ დიდებას მოერიდოთ. ანუ დიდება, რომელიც რეალურად სიხარული უნდა იყოს, ადამიანს უკვე შიშია და ტკივილია. რასთან აქვს საქმე? ადამიანი როდესაც ცოდავს, მის სულში რა ცვლილებები მოხდება, ის კარგად ვერ აღიქვამს, ვერ აცნობიერებს. როცა ცოდავს, შეიძლება ვერ გააცნობიეროს ცოდვა როგორ მოკლა და სიმართლეს რო ჩადის, ვერ გააცნობიეროს ცოდვა როგორ აცხოვნა, სიმართლემ როგორ აცხოვნა. და როდესაც საიდუმლოებს ეზიარება, ზიარებას, აღსარებას, რამე, შეიძლება ვერ გააცნობიეროს ეს როგორ მოხდა. ასევე აღსარებაზე რომ მოდის, შეიძლება მას სინანული არ ქონდეს, ვერ გააცნობიეროს, მაგრამ მან უნდა დააფიქსიროს, რომ მან ცოდა. და ცოდას უნდა დაარქვას თავის სახელი. ეხლა რას გულისხმობს სიტყვა სახელის მინიჭება? იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამისათვის და ადამის მოდგმისათვის რაც არის, ეს არის სახელების სწორი დარქმევა. ადამი როდესაც გაჩნდა, პირველად მოუყვანა თუ არა ღმერთმა ცხოველები, მან სახელები დაარქვა უშეცდომოდ. და ზუსტად ის სახელებია, რაც ადამა დაარქვა სინამდვილეო. მერე ევას უწოდა თავისი არსობრივი სახელი. მაგრამ როცა უდროოდ მიიღო ცნობადობის ხე, ბოროცა და კეთილის სახელები აერჩია. ანუ ბოროს დაარქვა სიკეთეები და რაღაც სიკეთებს დაარქვა ბოროტება. ამიტომ ჩვენ რა სახელს ვარქმევთ ადამიანის შინაგან მდგომარეობაში, ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე, აღსარება, ცოდვის აღიარება, ეს არის ცოდვაზე სახელის დარქმევა, რომელიც ადამიანს აუცილებელ პირობას აძლევს ცხონებისათვის. შეიძლება ეს გრძნობითად იმდენად არ იყოს საქმული, მაგრამ ადამიანი როდესაც ბევრს მუშაობს, როდესაც თავის თავზე გადამდგარია, დროთა განმავლობაში მას გრძნობაც მოუვა. ყველა შემთხვევაში მორწმუნემ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, რომ როდესაც მოხდა დაცემა, დაცემის მთავარი მამოძრავებელი ღერძი რა იყო? რომ ადამა შეცოდა
და მისი ცოდვა იყო ცნობადობის ნაკობთან მიახლების დარღვევა რეგლამენტში. ანუ ადამი თმა დროზე ადრე შეჭამა ისხე და მასში საკმარისი ცნობადობა არ იყო, რომ ბოროტი და კეთილი აეტანა. აი როგორც მაგალითად დღეს რო ბავშვს ეუბნები ჩვენ რომ რაღაცა არ გააკეთოს და არ ვუხსნით რაღაცა საკითხს და ბოლომდე არ ვუშიფრავთ, იმიტომ რომ ის მისი გონება ამას ვერ გადაიტანს. იმ ჩვენ თუ მას ყველაფერი გაუხსენით, შეიძლება მისი სუსტი გზნობებისა და გონებისა და ნერვების პატრონმა ცოდვის მხარე უფრო ადვილად დაიჭიროს ცნობადობის შემთხვევაში, ვიდრე სიკეთის მხარე. ამიტომ აქედან გამომდინარე ადამსაც იგივე დაემართა. ადამა როცა ღმერთის ნების გარეშე დროზე ადრე, იმიტომ რომ ღმერთმა იცოდა როდის იყო საჭირო დრო და დროზე ადრე მიიღო ეს ცნობადობის ნაყოფი, მასში ცნობიერება ბოროტისა და კეთილისა შეიცვალა. ანუ ბოროტს და ცოდვას ის უკვე აღარ უძახის ცოდვას და უკვე კეთილს ის უკვე უძახის ცოდვას და ბოროტს. ამიტომ თლად ეს არ შეცვლილა მასში, მასში კიდე იყო რაღაც ცნობიერება მეტნაკლებად კარგად შერჩენილი, მაგრამ მასში უკვე აღარ იყო სრულყოფილება, მასში უკვე დაირღვა ცნობადობის სრულყოფილება. ამიტომ როდესაც ჩვენ აღსარებაში ვდგავართ, ჩვენ შეიძლება ცოდვას არ ვგრძნობდეთ, მაგრამ ვიცოდეთ, რომ ცოდვაა. პავლე მოციქულიც ამბობს, ვაი მე კაცი უბადრუკი, რომ ერთი ნაწილი ჩემი მიძახის და მიწვევს ცოდვისკენ და მეორე ნაწილი მეუბნება, რომ ეს არის ცოდვა და ამას უნდა მოვერიტო. და ეს ადამიანში ცოცხლებს. ამიტომ აქედან გამომდინარე, ყველა ადამიანი აღსარებაში აფიქსირებს ცოდვას როგორც ცოდვას და უფლის სასწაულებრივ, საიდუმლოებრივ მათ სთხოვს, რომ მასში ეს საიდუმლოდ მყოფი და უჩინრად მოქმედი მდგომარეობა აღმოიფხროს და განიწმინდოს, რაც უფალს შეუძლია. მხოლოდ ამიტომ და ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენი მხრიდან მონდომება, ამიტომ რომ ჩვენი მხრიდანაც თუ არ იქნა დასტური, მარტო უფალისგანაც რა იქნება, ნუ უფალი მოგცემს ჩვენ ისე სხვას გავაკეთებთ, ხო? ამიტომ აქედან გამომდინარე, რომ უნდა ვიცოდეთ, რომ აღსარებაში თქმული ცოდვა ეს არის, როდესაც ცოდვას ვარქმევ ცოდვის სახელს. და აღსარებაში თქმული თქვათ სიკეთე, ეს არის როდესაც სიკეთეს ვარქმევთ სიკეთეს. ამიტომ არ აქვს დიდი მნიშვნელობა რა სინანულით ვიტყვით. ზოგჯერ ჩვენ სინანულით ვიტყვით და ეს კარგია და გრძნობა ჩვენ ეთანხმება ჩვენ გადაწყვეტილებას. ზოგჯერ ჩვენ გადაწყვეტილებას გრძნობა არ დაეთანხმება, იმიტომ რომ ვართ ცოდვილ მდგომარეობაში. რამდენადაც არ ვიქნები ცოდვილ მდგომარეობაში, მით მეტად გვექნება ცრემლი, სინანული, დათანხმება, მონდომება იმისა, რომ მეტი არ შევცოდოთ. და აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო ახლო ვიქნებით კიდე უკვე გრძნობითაც და ყოფიერათაც ღმერთთან. მაგრამ თუ ჩვენ ეს არა გვაქვს, ეს არ გულისხმობს, რომ ჩვენ უნდა გადავდოთ აღსარება, იმიტომ რომ არა გვაქვს სინანული. იმიტომ აქედან გამომდინარე პირველად ქრისტიანებმა უნდა გავითვალოს ერთი რამე, რომ როდესაც ჩვენ აღსარებას ვამბობთ, ცოდვას ვარქმევთ ცოდვას. აი დღეს დააკვირდით რა მდგომარეობა, რა ბრძოლა ერიდან, ხო? იმერიდან, რომელიც თავს თვლის ქრისტიანად. როგორი მზაკრული ფორმები ჩემოდის ბრძოლა, რომ მაგალითად არის LGBT ადამიანები, მიმდევრები და ისინი ამბობენ, რომ ეკლესიამ აღიარეთ, რომ ეს არ არის ცოდვა. ეს არ არის ბუნებრივი მდგომარეობა. ეკლესია ამას ვერ აღიარებს, იმიტომ რომ გააკეთებს ზუსტად იმ შეცდომას, რა შეცდომის გამო ჩვენ დავტოვეთ სამოთხე. და რის შეცდომის შემდეგაც ჩვენ ვერ დაუბრუნდებით სამოთხეს, თუ არ გამოვსწორდით. იმიტომ ადამიანში როცა მოხდა ეს დაცემა, იქ ყველაფერი ერთად მოხდა. ეს ყველაფერი უკვე მომხდარია ადამიანში. ეს გარჩევნები უკვე გაკეთებულია. ამიტომ ჩვენ როდესაც გავაკეთეთ ცოდვის არჩევანი, ახლა ვარ სინანულში და უკვე ვაკეთებ სინანულის არჩევას. და არაფრით არ უნდა გამოგვჩეს ჩვენის, რომ და არაფრით არ უნდა დავეთანხმოთ გონებით იმას, რომ როდისმე ვთქვათ, რომ ცოდვა არ არის ცოდვა. იმაზე, რაც უფალმა თქვა, რომ არის ცოდვა და მარადიულობის წესრიგს არ ეთანხმება და ამ წესით ცხოვრებით, შეუძლებელია მარადიულად იცხოვრო და ვინმე არ დააზიანო, ან შეინთავიან სხვა, ჩვენ თუ ეს გწამს, მაშინ არასწორად გწამს. ჩვენ როდესაც ვამბობთ, უნდა ვთქვათ, რომ ცოდვა არის ცოდვა. და რაც არ უნდა იყოს ცხოვრებაში, აი ჩვენ ეხლა რამდენი ქართულმა საზოგადოებამ ნახა
სასტუდირო პირიც კი ნახა გამოსული ეთერში, რომელმაც თქვა, რომ საყვარელიც არაა ცოტვა. ხო? ა მაგალითად ზოგმა თქვა, რომ აგერ გინებას არ ყოფილა ცოტვა, მოწევა არ ყოფილა ცოტვა. LGBT არ ყოფილა ცოტვა, ზოგი თეოლოგია ამბობს ამას. ეს არის პირდაპირ იმ ცოდვის გამეორება, რაც გააკეთა ადამიანის სამოთხეში, რომ ცნობადობაზე თქვა, ჭეშმარიტ ცნობადობაზე თქვა უარი. რომ იმას, რასაც ქვია კეთილი, დაარქვა ბოროტი, და რასაც ქვია ბოროტი, დაარქვა კეთილი. ამიტომ აქედან გამომდინარე, არაფრით არ შეიძლება ეკლესიამ, თუნდაც ცნობიერების დონეზე, ცნობადობის დონეზე ეს დათმოს. სრულიად გამორიცხულია. ეკლესიას აქვს თავისი ადგილი. ის არავის არუნებს, ეკონომიკას ეკლესია ვერ დაანგრევს, არც დაანგრევს, კი არა პირიქით ხელ შეუწყობს, კი არა ტექნიკის პირველი თუ რამე განვითარება ხდებოდა, ბერები და სასულიერო პირები იყვნენ პირველი ამ ისე შემომტანები ერში. მაგრამ როდესაც ეს გადავიდა უზნეო ფორმებში, როდესაც რაღაცა უზნეობას ქადაგებს, იქ რა თქმა უნდა ეხლა ტექნიკა უკვე მახია შმოქის და უკვე ის მანქანება. ამიტომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ და ურთიერთობთ საზოგადოებასთან, ყოველთვის ეს ურთიერთობა უნდა იყოს სარწმუნოებრივი ცნობადობის დონეზე. რომ მე ვცნობ ცოდვას ცოდვად, მათ ვცნობ მადლად. თუ ვინმე სხვა რწმენა აქვს, ეს რწმენა ან უნდა გაასწოროს, ან უნდა გავიდეს ეკლესიიდან. და ეკლესიაში არ უნდა მიეცეს ამ ადამიანს უფლება, რომ ეს რწმენა სხვას მოახვიოს თავზე. ამიტომაც, როდესაც ჩვენ გვაქვს ეკლესიაში კათაკმეველი, ნუ განვიცდოთ ამას ვამბობთ, რომ ადამიანი ვინც კიდე ბოლომდე ვერ შეიცნო ქრისტე, კათაკმეველია ჯერის. უნდა გავიდეს ტაძრიდან. ამიტომ ეს ყველა წესები ერთრამეზე მეტყველებს, რომ ეკლესიამ უნდა შეინარჩუნოს სწორი დამოკიდებულება ღმერთთან. ანუ არ დაგვავიწყდეს, რომ პრინციპი ეკლესიისა არის პრინციპი, რომელიც დატოვა უფალმა და წასვლის წინ სიტყვა დაგვიბარა ჩვენ. მოციქულებს უთხრა, რომ ყველაფერი რაც გითხარით, ყველაფერი დაიცავით. ვარ უთქვია ზოგი ისე დაიცავით, ზოგი ასე დაიცავით. რაც დავტოვე ეკლესიაში, მაცხოვრებლად ის ყველაფერი ეკლესიამ უნდა დაიცვას. ამიტომ ეკლესია რაღაც დროის გამო ამას უარს ვერ ეტყვის. იმიტომ რომ დროის შემოქმედი არის უფალი და იმ დროში მას უკვე ყველაფერი გათვლილია. დროში ჩვენ ადამიანთან ვიყავით, ჩვენ ადამიანის თვალებით ვიყურებით დღეს. ადამა რაც ნახავს, გენეტიკურად ჩვენი თვალებიდან ვიყურებით. ვინმე აღარ უგვითხრას, რომ არ არის ღმერთი, ნანახი ყოს ეს ღმერთი ჩვენ. ნასაუბრები ვართ მასთან გენეტიკურად. კი არა, არჩევანიც გავაკეთეთ და უფალმა ჩვენ გვირჩია, ჩვენზე მეტად ირჩია და ადამი დააყენა იმ ადგილზე და მას მისცა სწორი პასუხისმგებლობა არჩევანის, რომელიც ჩვენთვისაც ჩვენი უკეთესობისათვისაც გაკეთდა. ანუ ჩვენ როდესაც ეკლესიას ვლაპარაკობთ, ჩვენ ვლაპარაკობთ მისტიკაზე. შეუძლებელია ეკლესიას მისტიკა მოხსნა. ეკლესიას თუ მისტიკა მოხსენ, მისგან აღარაფერი აღარ დარჩება. ეკლესია მთლიანად დგას მისტიკაზე. დგას ისეთ საიდუმლოებაზე, რომელიც დროის მიღმა და დროზე მეფობს. მეფობა ის სასუფევლის. და დროზეც მეფობს, ის ცოდვაზეც მეფობს, ადამიანებზეც მეფობს. და პირიქით ის არის არქი, რომელიც ყველაფერს თავის ადგილზე, თავის ლიანდაგზე აყენებს. ამიტომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ასე სერიოზულ საკითხებზე, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ და ძირეულად რაწამს ეკლესიას. და ჩვენ შეიძლება კითხვას ვეხმაურები ახსარებაზე, გქონდეს გრძნობა და ჩვენი გრძნობა ეთანხმებოდეს კონკრეტულ მდგომარეობას და ცოდვას. შეიძლება არ ეთანხმებოდეს. ამაზეც კი კონტროლი უნდა გაუწიოთ ჩვენ თავს, იმიტომ რომ ჩვენ თავში თუ ჩავიხედავთ ხშირად ჩვენ თავს ვეწინააღმდეგებით. და არ არის გამორიცხული, რომ ჩვენ ისე ვართ მოშორებული უფასრო, უფასაც ვეწინააღმდეგებოდეთ. ეს არ არის გამორიცხული, ეს ჩვეულებრივი მოვლენაა უკვე დღეს. ამიტომ დიდი ყურადღება და გულისყურია საჭირო, რომ ადამიანმა სწორად შეიმეცნოს რა არის ქრისტიანობა. თუ გახსოვთ პირველი ფსალმუნი ამბობს, რომ ნეტარ არს კაციო, რომელი არ ამივიდაო ზრახვასა უხვთოთასა, გზასა ცოდვილთას არა დადგა და ცოდვილებთან გვერდზე არ დაჭდაო. არამედ ჯულსა უფრისასა არს ნება მისიო, ღვთის ჯულს მიყვება მისი ნებაო და ჯულს ამისა ზრახონი კი დღედაღამე ღვთის რჯულზე ფიქრობს.
Потому что вин арис те адамьяни, висадарибс мацхуали. Аст адамьяни садарибс гонебрив калцулс. Ро иго хути калцули да хути аракалцули. Да ту гонеба чуэни гайрхуна. Ам шимтхэваши чуэн гонеба шуке сху азребия. Да гониери калцули, гонебит гониери калцули и схуанерат азрунебс. Абсолютурат сху азрунеба агимас. Ис адамьяни, им адамьянима ицис ра арис симартле. Ицис садуна датмус, садаруна датмус. Да, если тогда меня зовут, то я тогда меня гонери упали. Второ, ту адамьяни арари гонери и садуилят стеба. Да, могут сахарить ваши дацели, арамар тут стеба, спасать садстес. Да, бармат стуга го, муривенью, если ги, ускрушить садсюдебиет.